სამოცდაცხრამეტი ჩიკავაგე და ჩემი ავტოპორტრეტი, ჩემი წინასწარ ასე წარმოვიდგინე ჩემი თავი. 19 წელი როცა დაიწყე ხატვა, ხო და რასაც როგორც აღწესებული არ მქონდა ეს ტექნიკა, მე თვითონ სწავლიო. ხო და თვითონ რაც მომივიდა, იმას ხატავდი. პეიზაჟებს, რაღაც ნატურმორტებს. მერე ომის მერე მოხდა ისე, რომ სოჩაში გადავადგილდი ჩვენ ოჯახი, წავედი ტიპ. იქ ისე მოხდა, რომ თავის არჩენი რომ ხომდა, რაღაცა უნდა გამეკეთებინა და იქაც დაიწყე ხატვა. ეს 20 წელი გავატარე. მერე აქ ჩამოვედი, ერთი სამი წელი ნალობაში ვიყავი, რაღაც ალაგებავი. ასე ერთი წელია, რაც დაიწყე ისე მუშაობა. ჩემაშვილმა და მეუღლემ მოასწრეს. იღეს პასპორტი და დადიან აფხაზეთში. ხო და ჩემი ბიჭი სოხუმში იმყოფებოდა, იქ ნახა რომ იქ თურმე სალონები არის, მუშაობს რა სხვა და დავკავშირდა იქ ვინც არიან სალონში და სულ გამორთქეს იმათმა, რომ მიიღებდნენ აქედან ნამუშევრებს. ხო და მეც გავამზადე და კარგად იმას ნუ მიიღეს, მითუმეტეს დაკეთა იყო ერთი ქართული ტაძარი, რანეგე უნდა განეკეთებინა, თვითონ ახალზე იყო დამკეთი, არის ძე რატო ქონდა ასეთი სურვილი. ხო და ქართულში გავაკეთე ერთი ტაძარი. მე როდესაც გადამაქ ეს საგვარზე, რა თქმა უნდა რუსეთ დაინტერესებთ, უყურებენ, ხედავდნენ, მეკითხებიან და მეუბნებ, ეს არის ჩემი ნამუშევრე, მამაჩემი ნამუშევრე. მე ხა რას ეხება აფხაზების ეს იქ ცოტა გართულებულად, მაგრამ ნუ მაინც ყველა ნორმალურად გადამაქვს თურად. გააგრაში სალონი არა, მე თვითონ ვიდიოდით. ну, ეს სასტუმროზე ან კერძო სახლში, ვისაც რესტორანი აქვს და თავაზობდი, დაალოგი კიდე დამქონდა საგარე მაგალითად. სოხუმში ერთ სალონთან გავსადებარეობს ეს სალონი. ეს მდებარეობს ხა ეს სადაც ძველი სასტუმრო აფხაზია რო იყო. იმის გვერდით არის. აი ეს ყველა უნდა გავაკეთე. ეს ყველა უნდა გავაკეთე, იმიტომ რომ იქ აფხაზეთში რაღაცა მოითხოვეს. Quando da. Ah, então, não sei o que é.